მე მაქვს შემდეგი შეკითხვა. რატომ დგას ხალხი ქუჩაში? ამდენი ხნის მანძილზე რატომ ვერ მოაგვარა გამარჯვებულმა კომპანიამ ამ ადამიანების დასაქმება? და მე მაქვს შეკითხვა, რატომ ვერ აგვარებს და ვერ ასრულებს ნაკისრი ვალდებულების შესრულებას დღემდე აღნიშნული კომპანია? მე მინდა კიდევ ერთჯერ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია და ხაზგასმით აღნიშნო, ჩემთვის ძალიან ძვირფასია ყველა ბიზნესი და ყველა ის კერძო კომპანია, რომელიც კანონის ფარგლებში მოქმედებს და საქმიანობს, მაგრამ მე მინდა გითხრათ ყველას, რომ ჩემთვის ყველა ძვირფასი არის თითოეული მოქალაქე და ადამიანი. და სწორედ ამიტომ ვარ ჩამოსული, რომ არცერთი ადამიანი არ უნდა დარჩეს დაუკმაყოფილებელი და ყველა ადამიანს, ყველა ის ადამიანი, რომელიც მუშაობდა, მაგრამ რომელიც იყო მანამდე დასაქმებული, უნდა დასაქმდეს. ამიტომ კეთილი ინებო სამ კომპანიამ, შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები. წინამდებარე შემთხვევაში მე მოგიწოდებთ, რომ იმოქმედოთ კანონში დამტკიცებით. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად. ზონა